დილამშვიდობის ეს არის გაცემა დღის ნიუსრუმი. მე ვარ ლელა ბაღდავაძე. ქართული ოცნება გრანტებთან დაკავშირებულ კანონს კიდევ ერთხელ ამკაცრებს და ანონსებული ცვლილებების მიხედვით საერთაშორისო ორგანიზაციებსა თუ აქტორებთან ნებისმიერი სახის თანამშრომლობა სისხლის და ადმინისტრაციული დევნის საფუძველი ხდება. საზოგადოების კრიტიკული მასის განადგურება და დაუნდობელი ნაბიჯი, რათა ჩაახშონ თავისუფალი პოლიტიკური ცხოვრება. მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ მწვავე შეფასებების, რაც ქართული ოცნების გაწყვეტილებას ახლავს. მაშასე სად მიიყვანს ქვეყანას მორიგი ცვლილებები, რომელიც ასევე რეპრესიულად ფასდება. დაგვაოდეთ, დავიწყოთ ზუსტად 60 წამში, იქამდე კი თვალი გადავალოთ ბოლოს სიახლეებს. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი ლევან ჟორჟოლიანი ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის საგარეო საქმეთა კომიტეტის წარმომადგენლებს შეხვდა. შეხვედრაზე საუბარი საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობებს შეეხო. განიხილეს საქართველოში მიმდინარე პროცესები. მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურის ინფორმაციით შეხვედრაზე ხაზგასმით აღინიშნა საქართველო-ამერიკის ურთიერთობების გადატვირთვის აუცილებლობის საკითხი. სამართალდამცველებმა თბილისში ოჯახის წევრის მიმართ განხორციელებული ძალადობის, გაუპატიურების, არაადამიანური მოპყრობის, მუქარისა და ნივთის დაზიანების ბრალდებით 2007 წელს დაბადებული პირი დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებული სისტემატურად, ფიზიკურად და სექსუალურად ძალადობდა. ასევე სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდა 2005 წელს დაბადებულ პირს, რომელმაც თვითმკვლელობა სცადა. გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე ნინო თანდილაშვილი და რუსთავისა და გარდაბნის 10 თემის დელეგატი პარლამენტში ირაკლი შატაკიშვილი რუსთავში ატმოსფერული ჰაერის ხარისხის გაუმჯობესების საკითხზე ცემენტის საწარმოების წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრაზე მხარეებმა იმისჯელეს იმ გამოწვევებზე, რომელიც საწარმოებში რეგულაციებით გათვალისწინებული მოთხოვნების შესრულების პროცესში არსებობს. მაშასე კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ეს არის დღის ნიუსრუმი და წარმოგიდგენთ ჩვენს პირველ სტუმარს, პარტია ფედერალისტების ერთ-ერთი ლიდერი თენგო კირთაძეა ჩვენთან ერთად. გამარჯობა ბატონ თენგო და მადლობა რომ მოგესალმებით. ბატონ თენგო, აი მწვავე კრიტიკა ახლავს ქართული ოცნების მიერ დაანონსებულ მორიგ საკანონმდებლო ცვლილებებს, ამიტომ რა თქმა უნდა ვიწყებთ ამით, როგორც ცნობილი ხდება, კიდევ ერთხელ მკაცრდება გრანტებთან დაკავშირებული კანონი და შემოდის მთელი რიგი შეზღუდვა, რითაც საერთაშორისო ორგანიზაციებსა და აქტორებთან ნებისმიერი სახის თანამშრომლობა დევნის საფუძველი იქნება. უფრო კონკრეტულად მკაცრდება წესები უცხოურ დაფინანსებაზე, პოლიტიკურ აქტივობასა და პარტიულ საქმიანობაზე და ჩნდება პატიმრობის რისკი. ცვლილებები ითვალისწინებს გარე ლობიზმის კრიმინალიზაციას, პარტიის წევრობა ეკრძალებათ უცხოეთის აგენტად მიჩნეული ორგანიზაციის დასაქმებულებს და სანქციები წესდება კომპანიებისთვის საჯარო პოლიტიკურ აქტივობაზე. ეს ზოგადად ცვლილებების ძირითადი ასპექტების შესახებ, რაზეც კონკრეტულადაც ვისაუბრებთ. ეხლა გითხარით, აი რა სახელი შეიძლება დაერქვას ამ ყველაფერს. პოლიტიკურ სპექტრთან ერთად შეშფოთებულია არასამთავრობო სექტორი, ისმის განცხადებები, რომ აი ინსტიტუციური აქტორების განადგურების შემდეგ ქართული ოცნების მიზანი ახლა უკვე სრული ჰეგემონიის დამყარებაა საზოგადოებაზე. თქვენ რით იხსნით ოცნების მორიგ ნაბიჯებს და რამდენად დგამენ ასეთ ნაბიჯებს დემოკრატიულ სამყაროში? ერჩევას მივცემ ბიძინა ივანიშვილს, თუ ამ კანონემაც არ გაჭრა და სასურველ შედეგს ვერ მიაღწია, შემდეგ კანონს დაარქვას უბრალოდ გაუქმებულია და იქნება ამან მაინც გაჭრას. ხო, ეს არის იმ ჯაჭვის გაგრძელება, რასაც ჩვენ წლების განმავლობაში უკვე საქართველოში ვხედავთ, ის რეპრესიული პოლიტიკა, რასაც ქართული ოცნება და ბიძინა ივანიშვილის მმართველობა ატარებს. მაგრამ სხვა ავტორიტარული რეჟიმებისგან განსხვავებით და ეს არის სწორედ მისი შფოთვის საგანი, ამ კანონემა სასურველ შედეგს ვერ მიაღწია. ჩვენ გვახსოვს ყველაზე დიდი როცა იყო წინააღმდეგობა რუსეთის ფედერაციაში 2011-2012 წლებში, მაშინ პუტინს და კრემლს დაჭირდა რამდენიმე თვე ამ წინააღმდეგობის სრულად ჩასახშობად. ჩვენ გვახსოვს რამდენიმე წლის წინ ბელარუსში მიმდინარე საპროტესტო მოვლენები, როდესაც ლუკაშენკოს ასევე რამდენიმე თვე დაჭირდა. იგივე შედეგის მისაღწევად, სადაც სამოქალაქო სექტორი მოკლა, პოლიტიკური ოპონენტები ან ციხეში ჩაყარა, ან უცხოეთში გაიქცნენ. იგივე შედეგი უნდა მიაღწიოს ბიძინა ივანიშვილს უკვე წლებია საქართველოში, მაგრამ ვერ ახერხებს რა, იმიტომ ქართულმა ხალხმა აჩვენა მისი წარმოდგენით არნახული გამბედაობა და თავისუფლების და საკუთარი ქვეყნის, საკუთარი ოჯახების და სოციუმის სიყვარული და არ შეეგუა ამ რეპრესიულ პოლიტიკას იმ გზას, რომელიც აირჩია ბიძინა ივანიშვილმა საქართველოსთვის. და მე ვფიქრობ, რომ ეს ასე გაგრძელდება, ეს კანონებიც ვერანაირ შედეგს ვერ მოიტანს, ანუ პოზიტივს მათი გადასახედიდან და პირიქით, ჩემი აზრით,
სულ უფრო და უფრო შეაშინებს იმ ვერტიკალს, რომლის ჩამოშლის შიშიც და შფოთვები ბიძინა ივანიშვილის ხო, ეს ხალხური სამოქალაქო საზოგადოების არაერთი წარმომადგენელიც მიიჩნევს და მათი სტატუსები შემხვდა გუშინ საღამოს საათებიდან მოყოლებული, რომ ქართული ოცნების ვერცერთმა რეპრესიულმა კანონმა ვერ იმუშავა, რადგან აი შიშის დათესვაზე გათვლილმა ყველა კანონმა საპასუხოდ ერთიანობა და სოლიდარობა მიიღო, მაგალითად ამონარიდი ნიკა სიმონიშვილის სტატუსი და რუსული კანონი რომ მიიღეს, ეგონათ შეგვეშინდებოდა ფარაზეც იგივე იფიქრეს, მაშინაც როცა გზის გადაკეტვაზე დაჭერები დაიწყეს, თუმცა არაფერმა იმუშავა, არა იმიტომ რომ რაღაც ხრელები იყო კანონში, არამედ იმის გამო რომ ადამიანების გატეხვა ვერ შეძლეს. არ ვიცი, მაინც მინდა გკითხოთ, რა გაძლევთ იმის თქმის საფუძველს, რომ ქართული ოცნების მიერ შემოტანილმა კანონებმა გარკვეულწილად მაინც არ იმუშავა და რამდენად აქვს პოლიტიკურ სპექტრს და ამავე დროს სამოქალაქო საზოგადოებას ერთგვარად მშვიდად ყოფნის საფუძველი იმის იმედით, რომ ქართული ოცნება საპროტესტოდ განწყობილი საზოგადოების ხმის საბოლოოდ ჩახშობას ვერ შეძლებს. ანუ საჭიროა თუ არა მხოლოდ საჭიროა თუ არა საპასუხო მოქმედებებიც გარდა იმისა, რომ მხოლოდ ამის მოლოდინი უნდა გქონდეს. საფუძველს მაძლევს პირველ რიგში აწყო, ანუ ჩვენი დღევანდელობა, რასაც ხედავ, რაც ჩვენმა მოქალაქეებმა ამ თვეების განმავლობაში ყოველდღიურ რეჟიმში აჩვენეს და ამტკიცეს ის წინააღმდეგობა რაღაც უპრეცედენტო რეპრესიების ფონზე მიმდინარე წინააღმდეგობა, სადაც სისტემას არ ქონდა იმის მოლოდინი, რომ მოუწევდა სულ უფრო და უფრო გამკაცრება, მაგრამ ჩვენ მივედით იქამდე, რომ ხო პროტესტი მაინც გრძელდება, ბიძინა ივანიშვილს მაინც უწევს ნერვიულობა, ის მაინც დგას თავისი მმართველობითი ვერტიკალის ჩამოჭრის საფრთხის წინაშე. ეს რაც შეეხება დღევანდელობას. და ასევე საფუძველს მაძლევს ჩვენი ქვეყნის წარსული, ხო, როცა საქართველოს თავისუფლება და დამოუკიდებლობა სასწორზე იდგა, მაშინ ჩვენმა საზოგადოებებმა, ჩვენმა წინაპრებმაც ძალიან ხშირად მოახერხეს სწორი პოზიციის აჭერა და ამ დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის ბრძოლა, ანუ ამის ნაკლებობა ჩვენ ისტორიულად არ მოხდებს. ეს რაც შეეხება ამ ნაწილს. ხო, საკმარისია თუ არა რეჟიმის რეპრესიული პოლიტიკის შეფასება მხოლოდ პოლიტიკური სპექტრისგან, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი, ხო? ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს გასაკეთებელი, ის დაკვეთა, რაც საზოგადოებიდან და მოქალაქეებიდან მოდის, ეს უნდა გარდასახოს პირველ რიგში პოლიტიკურმა სპექტრმა და ამაზე მუშაობს. ხო, აი იმ ნაბიჯებზე, რაც ვთქვათ, ოპოზიციურმა სპექტრმა შეიძლება გადადგას ოდნავ მოგვიანებით, იქამდე ისევ აი ამ გრანტებთან დაკავშირებულ კანონპროექტზე, უბრალოდ კანონპროექტის სახე ჯერ არ აქვს, დაანონსებულ ცვლილებებზე განვაგრძოთ საუბარი, ხა ზოგადად კი ჩამოთვალე, თუმცა უფრო დეტალურადაც მინდა დავსვა კითხვები რამდენიმე ძირითად ცვლილებასთან მიმართებაში, აი მაგალითად პირს, რომელიც დასაქმებულია ორგანიზაციაში, რომლის შემოსავლის 20%-ზე მეტი მიღებულია უცხოური ძალისგან, პოლიტიკური პარტიის წევრობა აიკრძალება 8 წლის განმავლობაში, ასევე მეწარმე სუბიექტი, ისეთი საჯარო პოლიტიკური აქტივობის განხორციელებისთვის, რომელიც არ არის დაკავშირებული მის ძირითად სამეწარმეო საქმიანობასთან, პირველ შემთხვევაში 20,000 ლარით, განმეორების შემთხვევაში კი 40,000 ლარით დაჯარიმდება. როგორ უნდა შეფასდეს უშუალოდ აი ეს ცვლილებები, რომელიც ახლა გავაცანი მაყურებლებს და რამდენად უნდა დავინახოთ ქართული ოცნების მესიჯი, ვთქვათ ასე. უნდა ვიყო მხოლოდ მე, ვერანაირი პოლიტიკური ალტერნატივა ვერ უნდა გაჩნდეს და მოგწონვარ თუ არ მოგწონვარ, აი მხოლოდ მე უნდა დავრჩე. რა თქმა უნდა, ეს არის გზავნილი, იმიტომ უკვე დემოკრატიობას არც თამაშობენ, ადრე ქონდათ სურვილი წლების განმავლობაში, უკვე შეეშვნენ ამას, არ გაიაზრეს, რომ დემოკრატია და ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი ან რიტორიკულადაც ერთმანეთთან თავსებადი არ არის. ეს პირველი ცვლილება, ეხლა თქვენ რაც წაიკითხეთ, ამ მიმართულებით მიდის პოლიტიკური საქმიანობის აკრძალვა, თუმცა ჩვენ აქვე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ნორმალური პოლიტიკური პროცესი ამ ქვეყანაში ისედაც არ მიმდინარეობს. ძირითადი პარტიების ერთი ნაწილი უკვე აკრძალვის საფრთხის ქვეშგანან, მეორე ნაწილთან დაკავშირებით დაანონსებულია, როგორც კი ელექტორატულ რელევანტურობა შეიძენთ, მაშინ ვიაკრძალავთ. ეს იყო გაცხადება აი მაგალითად ექსპერტული წრეების არაერთი წარმომადგენელი ფიქრობს, რომ შექმნილ ვითარებაში კარგი იქნება თუ კი სამოქალაქო საზოგადოების აქტიური წარმომადგენლები პოლიტიკურ პლატფორმას შექმნიან და მოვლენ პოლიტიკაში უხეშად რომ ვთქვათ და მიიღებენ არჩევნებში მონაწილეობას. მათ ამის შესაძლებლობა შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ ექნებათ.
არა, ექნებათ, როგორ არ ექნებათ. ან ჩვენ უნდა განვასხვაოთ ფორმალური პოლიტიკური პროცესი, თუ მაინც და მაინც ვიღაცა სურს ეხლა რომ დარეგისტრირდეს მაგათად პარტიას, შესაძლოა მან პრობლემები შეუქმნას საჯარო რეესტრმა, ანუ პარტიების რეესტრმა და არ გაატაროს რეგისტრაციაში ის წევრები, რომლებსაც აქვთ არასამთავრობო სექტორში მუშაობის გამოცდილება. ეს სავსებით შესაძლებელია ამ კანონის მიხედვით, მაგრამ საქართველოში ეს ფორმალური პოლიტიკური პროცესი არ არსებობს, ხო? ანუ თითქმის ყველაფერს აუქმებს, ჩვენ ვართ წინააღმდეგობის პროცესში, რომლის კულმინაცია იქნება მოხდება ქუჩაში. ანუ ჩვენი ქვეყნის ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია პოლიტიკას შემოვიდეს და ეს მისასალმებელიც არის კიდევაც, იმიტომ ქართული პოლიტიკა დღეს მიმდინარეობს ქუჩაში და არა რაღაც პარლამენტის შენობებში, საკრებულოებში და არსად. ანუ ის რო აჩვენოს აი ამ კანონით თქვა ცდილობს აჩვენოს ნორმალიზება, რომ ის გეგმავს შორსჭრეტელი ხელისუფალია და გეგმავს მომავალთან დაკავშირებით, რომ აი მომავალში ესეთი ადამიანები ჩვენ არ გვინდა იყვნენ პოლიტიკაში, მაგრამ ამ მომავალზე ჩვენ ბიძინა ივანიშვილს და მის რეჟიმს ისედაც არ ველაპარაკებთ. ერთადერთი დისკუსიის საგანი, რაც შეიძლება რეჟიმთან არსებობდეს, ძალის პოზიციიდან ეს იქნება ახალი თავისუფალი არჩევნების დანიშვნა და როგორ უნდა ჩატარდეს არჩევნები და პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება. ეს არის სულ რაზეც შეიძლება ხელისუფლების უზურპატორს და რეჟიმს ჩვენ ვესაუბროთ. ამიტომ ნურავის ნუ შეეშინდება ანანაირი აკრძალვა პოლიტიკურ საქმიანობასთან დაკავშირებით არ არსებობს. ამ ქვეყანაში სუვერენი არის ხალხი, ისევე როგორც ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში და ქართველ ხალხს არავისთვის არ აუგზავნოს პოლიტიკური საქმიანობა. ამიტომ დაკავდით პოლიტიკით მეგობრებო, ვისაც ეს გაინტერესებს და მეორე ცვლილება რაც არის, ეს არის ხო სწორედ რაღაც გარკვეულწილად შიშის დანერგვა, ეს არის მისი პოლიტიკა, იმიტომ ამის ადმინისტრირება, ეხლა ამ რაოდენობით ჩვენ ვლაპარაკობთ 100,000 მეწარმეზე ამ ქვეყანაში, მარტო ინდივიდუალური მეწარმე, ანუ სუბიექტი არის 650,000-ზე მეტი რეგისტრირებული. ხო წარმოგვიდგენია, რომ ამის ადმინისტრირება ინდივიდუალურ მეწარმე თქვათ ვარლამა, თქვა თუ არა სადმე სუფრაზე რაღაც პოლიტიკური წინადადება. ამ დონეზე უნდა დავიდეს ადმინისტრირება. ან დაფინანსად თქვა თქვათ ლობიანის და ხაჭაპურის შესყიდვა აქციის მონაწილეებისთვის დაფინანსებასთან დაკავშირებით ჯერ კიდე ის შორს არ წავიდოდი, იმიტომ იმისათვის რომ დაფინანსების უფლება მას არ ქონდეს, უნდა შეიცვალოს ორგანული კანონი პარტიების შესახებ, ანუ შემოწირულობის ნაწილი ან უნდა ამოიღონ, ან ისე უნდა შეცვალონ, რომ ინდივიდუალურ წარმეს არ იქნება დაფინანსების უფლება. იქ ცვლილებები არ დაუანონსებიათ. ანუ ესეც კი აჩვენებს, თუ რა მიმართულებით მიდის. ანუ ამათი რაღაც იდეა კი არ არის, რომ ჩვენ რაღაც ხედვა გვაქვს და ამ ხედვის ირგვლივ. არა, უბრალოდ დაშენება, რომ მაგალითად ტაქსის მძღოლს, რომელიც არის ინდივიდუალური მეწარმე, მოგეხსენებათ, რომ ხშირად მთელი დღის განმავლობაში, როდესაც მგზავრებს ატარებ, უცვლი ხოლმე საკუთარ რას და საუბრობენ და აი ეს შიში არსებობს, რომ ეს შეიძლება ვიღაცა მოგზავნილი იყოს, ეხლა ჩამწეროს და მე დამაჯარიმო 20,000 ლარის გამო. ანუ სიგიჟე რასაც აკეთებენ და ხო შეუძლებელია უკვე აქამდე დავით. ამით აჩვენეთ პირიქით უნდა ძალა იჩვენებინათ, რომ ჩვენ არ გვაქვს ელიტების და ვერტიკალის ჩამოშლის საფრთხე, იმიტომ ელიტებიც უკმაყოფილოა, ვერტიკალი უკმაყოფილოა, ჩვენ ხედავთ, რომ მათი ყურმოჭრილი ბიზნესმენები უკვე ცოტა კრიტიკას აჟღერებენ, რომ ეს არ არის ნორმალური, როცა იარაღიანი ხალხი შედის ბიზნესში და ფასებთან დაკავშირებით ელაპარაკებს. ეს რა თქმა უნდა არ მოწონს, იმიტომ ბიძინა ივანიშვილთან არსებობდა ჭყალებში სოციალური ხელშეკრულება ქართული ოცნების ელიტებს და რეჟიმს შორის, რომ ის ფასი, რომ ჩვენ ქვეყნის ღალატში მოყვებით, არის ჩვენი პირადი მატერიალური კეთილდღეობა და დღეს მათი მატერიალური კეთილდღეობა დადგას კითხვის ნიშნის ქვეშ და მათ აქვს ძალიან კარგი მაგალითი 2-3 წლის წინამდე რუსეთის, როდესაც რუსმა ოლიგარქებმა და მილიარდერებმა მთელი ცხოვრების განმავლობაში ჩათვალეს, რომ ეს არის ჩვენი ფული, რომელსაც სისტემა გვაძლევს ჩვენ ამ ფულის შოვნის საშუალებას გვაძლევს და უცებ ისე მოხდა კრემლს დაჭირდა ფული და ყველაფერი წაიღეს და ამათმა დაიწყეს მე-20 საათიდან გადმოხდა და მე არ უსურვებ ქართული ოცნების ბიზნესმენებს მათაც მოუწიოთ ფანჯრებზე გადმოხდომას. მინდა დაუბრუნდეთ და აქცენტირებულად გიკითხავთ კიდევ ერთ ასე ვთქვათ მოსაოდნო ცვლილებაზე, რომელთაც გარე ლობიზმი ხდება უკვე სისხლის სამართლის წესით დაჟადი. ხა თქვენ ქართული ოცნების შიშები ახსენეთ და უშუალოდ ამ ცვლილებებთან მიმართებაშიც ისმის შეფასებები, რომ ქართულ ოცნებას უცხოეთიდან დაფინანსების შიშები აქვს. სხვა შორის თქვენი პარტიის ლიდერმა თამარ ჩერგოლეიშვილმაც დაწერა გუშინ სწორედ ამ კუთხით პოსტი, ის ამბობს, რომ ამერიკიდან ფინანსების შემოსვლის ეშინია ივანიშვილის რეჟიმს. რამდენად ეთანხმებით და უშუალოდ
მხოლოდ გარე ლობიზმის კრიმინალიზება, რითი შეიძლება არის. რა თქმა უნდა და ესეც სწორედ აჩვენებს მის სიზუსტეთ. აი, რაც ქართულ პოლიტიკურ სპექტრში და სამოქალაქო სექტორში დღეს ფული ტრიალებს, მაგდენი ფული არ იყოფა რომეო მიქაუტაძეს მეუღლის დაბადების დღეს. მართლა, აი ჯამურად რაც ტრიალებს. ანუ ესეთი თანხაც კი არ აძლევს ბიძინა ივანიშვილს მოსვენებას, რომ ღამე ნორმალურად ეძინოს. აი ამ მდგომარეობაში ჩაიგდო თავი. და ამას იმის მაგივრად რომ ძალად აღიქვამდეს მისი ელიტა და ვერტიკალი, რა თქმა უნდა, იმათმა ხო იცის, სუსმა ხო იცის პოლიტიკურ პარტიებს რა ფულიც აქვს და სამოქალაქო სექტორს. ხელფასებს ვერ უხდიან და თანამშრომლები საზოგადოებრივი ტრანსპორტით ვერ მიდიან სამსახურში. დაახლოებით აი აქამდეა დასული თითქმის ყველა პოლიტიკური პარტია თუ სამოქალაქო ორგანიზაცია. ამ შესახებ ხო ინფორმაცია აქვს. ეს ინფორმაცია ხო ტრიალებს ქართული ოცნების ვერტიკალშიც. ძალიან ჩვეულებრივად და უცებ როდესაც აქცენტს აკეთებენ ისევ ფულზე, ზუსტად ეს აჩვენებს, რომ ანუ კაცი შენ როგორ ხარ მართველი, შენ როგორ შეიძლება იყო ამ ქვეყნის სტაბილურობის გარანტი, ანუ ის დაპირება როგორ შეიძლება შეასრულო 50000 ლარის თუ გერჩენანი, ჩვენ რო ჩვენი წოლების დაბადების დღის გადასახდელად არ ყოფნის. აი იმ ფულის როგორ გეშინია თუ უძლებელად წარმოაჩენს საკუთარ თავს და ამიტოა ეს სწორედ სიზუსტის ნიშანი. კეთილი ბატონო თენგო, რაც შეეხება იმას, რასაც გარკვეულწილად შევეხეთ ჩვენი ინტერვიუს მსვლელობისას, რაშია გამოსავალი და რა ნაბიჯები უნდა გადადგან ოპოზიციურმა ძალებმა, ისე როგორც მთლიანად სამოქალაქო საზოგადოებამ იმისთვის, რომ სათანადოდ დაუპირისპირდეთ ქართული ოცნების ყველა მტკივნეულ და პრობლემურ ნაბიჯს. აი რისი გაკეთება შეგიძლიათ, რომ ბოლომდე არ მოიგუდოს, ასე ვთქვათ, საქართველოში დემოკრატია, რა რისკებზეც თავად პოლიტიკოსები საუბრობთ. ამავე კონტექსტში გითხარით, როგორ მიდის საქმე, რომელსაც რამდენიმე ოპოზიციური პარტია ხართ შეჭიდებული, გულისხმობ ალტერნატიული პოლიტიკური ალტერნატივის შექმნის მცდელობას. გამოდის რამე, მიდიხართ ოპოზიციურ ერთობამდე? პირველი რაც შეეხება საზოგადოებას და აქ ყველაზე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, ქართულმა საზოგადოებამ სწორედ გაითავისა, რომ ჩვენ უკვე იმ სტადიაში ვართ, რომ თუ ის სახში შევა, სახლიდან გამოსვლის უფლებას უკვე ვერ მიიღებს რა, იმიტომ ტროტუარზე დგომის გამო ხალხის ციხეში გაშვება სწორედ უკვე იმას ნიშნავს, რომ სახლიდან, იმიტომ სულ არსებობს ან მანქანების გზა, ან საფეხმავლო გზა, ხო? საჯარო სივრცე ეს არის სულ. მანქანების გზაზე დგომის გამო და გადაკვეთის გამო უშვებენ ციხეში, არსებობდა მხოლოდ საფეხმავლო სივრცე, იქაც კი უკვე არ აქვს ნებართვის გარეშე საქართველოს მოქალაქეებს დგომის უფლება. ესე წარმოუდგენია რეჟიმს. ამიტომ მას ეს კარგად ესმის, ამიტომ იმის შიშები, რომ სამოქალაქო საზოგადოება გაწყდება, მე არ მაქვს. ეხლა მივიდიოთ ყველაზე მნიშვნელოვან ნაწილამდე, რადგანაც არის ბრაზი და პოლიტიკური დაკვეთა ამ ქვეყანაში, პოლიტიკური სუბიექტების, პოლიტიკური სპექტრის უფლება, მოვალეობა არის ამ დაკვეთას როგორღაც უპასუხოს. ანუ გამოკვეთოს ალტერნატივა, რომელსაც შეუძლია ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის ჩანაცვლება. ამაზე მიდის მუშაობა თვეების განმავლობაში, ცოტა რთული პროცესი იყო, იმიტომ განსხვავებული ინტერესებია, განსხვავებული ხედვა იყო. ჩვენ ახლო წარსულშიც ვნახეთ, რომ რიგმა პოლიტიკურმა პარტიებმა ჩვენი გადასახედიდან და მოქალაქეების გადასახედიდან არასწორი გადაწყვეტილებები მიიღეს. იქ ნაწილობრივ შეიცადნენ, რომ ნორმალიზება მოეხდინათ ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის, ანუ ზუსტად ის, რაც რეჟიმს სურს, როდესაც დებატებზეც საუბრობს და ამბობს, რომ ანუ ჩვენ გვაღიარეთ კონსტიტუციური წესრიგი, მათი გადასახედიდან კონსტიტუციური წესრიგი, იმიტომ კონსტიტუცია ქვეყანა, ყველაფერი არის პარტია ქართული ოცნების, ანუ ქართული ოცნების პარტია აღიარეთ და ყველაფერი იქნება ნორმალურად შეეცადა ამ გზიციარული პარტიებმა ვიღაცეები ყადდაპირებებს აჟღერებდნენ, რომ ერთი დღის განმავლობაში შეეძლოთ ბიძინა ივანიშვილის დამთავრება ის გავიარეთ, ესენი უნდა გამოვრიცხოთ, ანუ ალტერნატივა უნდა ჩამოყალიბდეს სოლიდურ საფუძველზე, ის უნდა იყოს ისეთი, როგორიც არის პროტესტი არის დემოკრატიული, ის გამორიცხავს თვითონ თავისი ბუნებით ოლიგარქიას და ავტოკრატიას, ამაზე უნდა გასცენ პასუხი და მე ვფიქრობ, რომ ის მოლაპარაკებები, რომელიც ახლა ბოლო 2 თვის განმავლობაში გავმართეთ ბევრ ოპოზიციურ პარტიასთან, ახლო მომავალში რამდენიმე კვირის საკითხია, კონკრეტულ შედეგამდე. ჩემი გადაცემის სტუმარი, რომლის შეფასება, რომ ოპოზიციური პარტიების მთავარი პრობლემა არის ის, რომ ვერც ერთი პარტია ვერ ძლევს პირველობის სურვილს. აი სწორედ გას თუ არა ოპოზიციურ სპექტრში ეს პრობლემა მართლაც რა თქმა უნდა დგას, ოღონდ მე არ მინდა ხა ნეგატივზე ვილაპარაკო, იმიტომ სწორედ ეს პროცესიც საჭირო გახდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნეგატივია მათ შორის ქართულ ოპოზიციურ სპექტრში, ანუ ნეგატივი და პრობლემები. და
ის დოკუმენტი, რომელიც ყალიბდება, ის სამოქმედო გეგმა, სტრატეგია თუ ერთმანეთთან ურთიერთობის კოდექსი, ქცევის კოდექსი დავარქვეთ, თუ როგორც გვინდა ისე დავარქვეთ, სწორედ ამაზე დგას, რომ იქ ჩვენ ერთმანეთს, ყველა ხელმომწერი პოლიტიკური სუბიექტი თანაბარ უფლებიან სუბიექტად აღიარებს და იმ ნაწილში, სადაც თანხმდები არსებობს პოლიტიკურ სპექტრს შორის, იმოქმედებს სწორედ ამ სტრატეგიის შესაბამისად. ბატონ თენგო, სხვა საკითხებსაც მინდა შევეხოთ, მათ შორის დებატები, აი სწორედ ქვეყანაში შექმნილი ვითარების ფონზე, რაზეც უკვე ვისაუბრეთ, ქართული ოცნება დებატების გახსნის შეთავაზებას აკეთებს, თუმცა უკვე აკონკრეტებს, რომ დებატებში დასხდომა წარმოუდგენია მხოლოდ მათთან, ვინც ქვეყანაში კონსტიტუციურ წესრიგს აღიარებს, არ არის რადიკალი და არ არის ექსტრემისტი. აი როგორ გესმით განცხადება, რომელიც ქართულ ოცნებაში კეთდება. კონსტიტუციური წესრიგის აღიარება, ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ ამავე დროს უნდა აღიარებდე ქართული ოცნების როგორც სახელმწიფო ძალის ლეგიტიმურობას და თუ კი ეს ასეა, მაშინ უკვე შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ არ ვიცი ქართულ ოცნებასა და რეალურ ოპოზიციურ ძალებს შორის არანაირი დებატები არ იქნება. ჩვენ წლების განმავლობაში, როდესაც კრიტიკა მოდიოდა ქართული ოცნების ქმედებით ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებიდან, პასუხი იყო, რომ აი თქვენ ქართულ ხალხს უბედავთ ამას და ამას. ამით ხდებოდა უკვე გაიგივება, მისაკუთრება სჭირდებოდათ ამ ბრენდის ქართველი ხალხი არის ქართული ოცნება, პარტია. ზუსტად იგივე გადათამაშება გვაქვს ეხლა, რომ კონსტიტუცია, ანუ კონსტიტუციური წესრიგი ნიშნავს ქართული ოცნების აღიარებას. სხვა არაფერი. თუ ვინმე გასულია კონსტიტუციური წესრიგიდან ამ ქვეყანაში, ქართული ოცნებაა, ხო? 78 მუხლი ავიღოთ, ფუნდამენტური უფლებები ავიღოთ. ყველაფერი, ვისთვისაც კი შეიქმნა და მოუკიდებელი საქართველო, რა მისწრაფებიც ჰქონდა და რასაც ყველა კარგად თუ ცუდად წინამორბედი ხელისუფლებები ახორციელებდნენ, ყველაფერს ხაზი გადაუსვა. ანუ კონსტიტუცია დიდი ხანია დახია უკვე ქართულმა ოცნებამ, ამიტომ არსებობს მხოლოდ ქართული ოცნება, ანუ კონსტიტუცია მათი გაგებით. და ამიტომ ესეც ხო ნორმალიზების პროცესის ნაწილია სინამდვილეში, რადგან აქვს პრობლემები. მათ წარმოაჩინეს თითქოს შეეძლო ბიზინა ივანიშვილის რაღაც გარკვეული საგარეო ბალანსის პოლიტიკა განეხორციელებია, საქართველო იქნებოდა ჰაბი, არავისთან დაკავშირებული და ყველა ქვეყანა იტყოდა რა მაგარი ქვეყანაა ეს საქართველო და მოდი რა ესე დავტოვოთ, მივცეთ შესაძლებლობა აყვავდეს და ბიზინა ივანიშვილმა და შემდეგ ბერა მუტამ და შვილიშვილმა და შვილთაშვილმა მართონ ეს რა მაგარი ახალი აღმაშენებლების დინასტია ყავს საქართველოს. და ახლობით ესე წარმოედგინა რა და უბრალოდ უცებ დაინახა რომ შენ თუ დასავლეთი თუ რეგიონიდან გადის და დასავლეთი გასულია, ეხლა კონგრესმენები კი არ არიან ჩამოსული, კონგრესმენები, სტაფერები არიან ჩამოსული, მაშინ როცა ახლო მომავალში ჩვენ რეგიონში, სამხრეთ კავკასიაში ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტის ვიზიტი იგეგმება, სომხეთის და აზერბაიჯანის ტრამპის მშვიდობის საბჭოში არიან მიწვეული, საქართველოს სცენება არსად არ არის. ანუ დასავლეთი როგორც ფაქტორი ბიზინა ივანიშვილმა დაასრულა, სრული იზოლაცია ვერ დაალაგა. ხედავთ ჩინეთში ჩასული ვიზიტები რა შედეგები მოიტანა, ვერაფერი, ანუ ეკონომიკური ინვესტიციებზე იყო საუბარი. ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით 5 წლის განმავლობაში გვესმის, რომ თითქოს შემოიყვანეს ჩინური კომპანია, ის არ ჩანს, აგურზე არ დაუდებს არავის ანაკლიაში, რაც მოასწორა წინა კონსორციუმმა, იმის შემდეგ არაფერი გაკეთებულა და ის ფსონი, რომელიც დადო რუსეთზე, ხო ხედავთ რა დღეში არის, ხა უკრაინის ომზე საერთოდ რო არ ვილაპარაკოთ, ანუ მეხუთე წელი პოგრომსთან მეორე არმია ვარო მსოფლიოშიო, ამას რო შევეშვათ სამხედრო თვალსაზრისით, უბრალოდ რუსეთის ეკონომიკა შეხედონ რა დღეშიც არიან გადასახადებს ზრდის, სულ უფრო ნაკლები მუშახელი აქვს, უფრო მაღალი ინფლაცია აქვს, სერიოზული პრობლემები მოსკოვის ცენტრალურ ქუჩებში, ანუ იქ სადაც რუსეთის ელიტა ყოველთვის რაღაც განცხრომაში ცხოვრობდა, იკეთება რესტორნები და რაღაც ბუტიკები ტრანსაცლის, იმიტომ მომხმარებელი არ არის, კაპიტალი იქიდან გადის. ანუ ძამწუდი ფსონები დადო და ქვეყანა დატოვა მარტო. ბოლოს, რადგან კონგრესის ადმინისტრაციის თანამშრომლების თბილისში ჩამოსვლა ახსენეთ, მოდით ერთ კითხვას ამ თემაზეც დაგისვავთ და ამ დაგემშვიდობებით, ხა ეს ტექნიკური ჯგუფია ერთი შეხედვით, რომელიც მიიღებს საქართველოში შექმნილი ვითარების შესახებ ინფორმაციას, გამომდინარე იქიდან, რომ შეხვდება როგორც ქართული ოცნების და მთავრობის და პარლამენტის წარმომადგენლებს, ისე ოპოზიციური პარტიის ლიდერებს. ხა მესმის, რომ ცალკე კრიტიკის და შეფასების საგანია, რატომ ჩვენთან ამ დონის დელეგაცია, როდესაც აგერ ჩვენს მეზობელ სახელმწიფო შტატების ვიცე-პრეზიდენტი ჩადის, თუმცა მოდი დღეს მაინც აი უშუალოდ ამ ჯგუფის ვიზიტთან მიმართებაში გკითხავთ. რას უნდა ნიშნავდეს ის, რომ ამერიკულმა მხარემ რა დონის დელეგაციაც არ უნდა იყოს, საქართველოში გამოგზავნა ჯგუფი იმის
შესასწავლად თუ გასაგებად, რა ხდება, რა ვითარება ჩვენს ქვეყანაში. ეს შეიძლება ნიშნავდეს იმას, რომ ამერიკა აპირებს უკვე ამ ინფორმაციების მიღების შემდეგ გარკვეულწილად მოახდინოს საქართველოს შიდა პოლიტიკურ პროცესებში ჩარევა. არ გამიჭირდება ამ ესეთ მიმართულების გავცობა, იმიტომ ჯერ ესეთი მიმართულებით ხედავთ ამის კონგრესის თქვენი პოზიცია გაგვიზია. კონგრესი, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ორგანოა, მაგრამ კონგრესი არის ერთი ხაზი, იქ არის ადმინისტრაცია, სახელმწიფო დეპარტამენტი, სენატი და ბევრი ინტერესთა ეს ღერძია ამერიკის შეერთებულ შტატებში და ისე რომ კონგრესის კონგრესმენების თანამშრომლების დასკვნებზე დაყრდნობით უბრალოდ გაცვლით იღონისძიებთ ჩემი აზრით რაღაც ინტერესის გამოჩენა, იმიტომ რომ რეგიონი ისევ შემოვიდა ყურადღების ცენტრში, მათ შორის ტრამპის მარშრუტის გამო და იმ ინტერესის გამო, რაც ადმინისტრაციამ გამოიჩინა სომხეთის აზერბაიჯანთან დაკავშირებით და ხო, ის ქმედებები, რაც ამერიკასთან მიმართებით, როგორც იქცეოდა ქართული ოცნება, განსაკუთრებით ბიძინა ივანიშვილი, რასაც აჟღერებს მისი კარის ფილოსოფოსი სამთავრობო პროპაგანდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან დაკავშირებით, ხო, აი შესაბამისი დონის ვიზიტის ფუფუნება ან შესაძლებლობა არ მისცეს და არის ამიტომ თქვა დაბალ დონეზე გაკეთებული, სადაც იქნება ხო ინფორმაციული გაცვლა, ისინი თავის დასკვნებს გააკეთებენ ვითარებასთან დაკავშირებით. ყველას ჩვენი არხები გვაქვს, განსაკუთრებით ჩართული ვართ, ანუ ქართულ რეალურ პოლიტიკასთან დაკავშირებით ინფორმირებულია ყველა. ესეც სავარაუდო გარელობიზმია და ამ გარელობიზმსაც რა თქმა უნდა გავაქცევთ. მადლობა ბატონ თენგო, იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუმარი, თენგო კერთაძეს დავამშვიდობებით. ახლა რეკლამის შემდეგ კიდევ ერთი სტუმარი გვერდება, ასე რომ დაგვერდით. მაშასე რეკლამა დასრულებულია, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და წარმოგიდგენთ ჩვენს კიდევ ერთ სტუმარს, კოალიცია ცვლილებისთვის წარმომადგენელი ვანო წერეთელი შემოგვიერთდა. გამარჯობა ბატონო. მოგესალმებით. ბატონო, რა თქმა უნდა ვიწყებთ იმ ცვლილებების შეფასებით, რომელიც გუშინ საღამოს დაანონსა ქართულმა ოცნებამ და რომელთაც გრანტებთან დაკავშირებული კანონი მორიგჯერზე მკაცდება, ინიციატივა, რომელიც უცხოეთთან ნებისმიერი ტიპის თანამშრომლობას, მთავრობის კონტროლს უქვემდებარებს, ძალიან მაღალ სისხლის სამართლებრივ პასუხისმგებლობას უწესებს საზოგადოებას. არასამთავრობო სექტორის შეფასება, რომ ინსტიტუციები და სექტორები წინა წლის რეპრესიულმა კანონებმა პრაქტიკულად ისედაც გაანადგურა, ამიტომ ახლა ოცნების მიზანი სრული კონტროლის მოპოვებისა და პოლიტიკური თავისუფლებების უპრეცედენტო შეზღუდვის ინტერესთან ერთად არის საზოგადოების კრიტიკული მასის მიგრაცია. აი თქვენ რა მიზნებს და ამოცანებს ხედავთ, როცა საქმე ეხება ქართული ოცნების მიერ დაანონსებულ ცვლილებებს და ხო აი გითხარით რისთვის დგამს თქვენი აზრით ქართული ოცნება მორიგჯერზე ისეთ ნაბიჯს, რაც ქვეყნის შიგნით უკვე ფასდება როგორც რეპრესიული ნაბიჯი და დიდი ალბათობით მას მწვავე შეფასებები მოჰყვება ქვეყნის გარეთაც. კი, დიდი მადლობა ეთერისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, ძალიან საინტერესო დღე გათენდა, ბევრი ახალი ასე ვთქვათ ნიუსი, თუმცა ძალიან ლოგიკურით. ბიძინა ივანიშვილი პირველი წინადადება, რაც უნდა ითქვას, ბიძინა ივანიშვილი ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ ცდილობს, რომ საქართველოში დაამყაროს ავტოკრატია, რისთვისაც ჭირდება ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, მან უნდა დაამყაროს სრული კონტროლი ფულზე, თავისუფალ ფულზე. თუ დავაკვირდებით, რისთვის არიან ადამიანები ციხეში, მათ შორის პირველ რიგში მოდი ვილაპარაკოთ იმაზე, საკუთარი წრიდან ადამიანები რატო დააპატიმრეს, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი გახლავთ ის, რომ ამ ხალხის გარემოცვამ დააგროვა ზედმეტად მეტი ფული, რაც ბიძინა ივანიშვილისთვის არის საშიში. მეორე ნაბიჯი, რასაც ახლა მოყვა, ნუ ის რაც თქვენ წაიკითხეთ ძალიან, ყველამ ძალიან კარგად იცის უკვე, ამას მოყვა თქვათ პარტიების აკრძალვაც და ასე შემდეგ, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა რომ თავისუფალი ფულის მიმოქცევა სრულიად აიგრძალოს. სხვათა შორის ამაში თავსდება არა მხოლოდ გრანტების კონკრეტულ პირებზე, ვთქვათ, არასამთავრობო სექტორზე და ასე შემდეგ, მაგრამ იგივე განათლების სისტემა, სამეცნიერო სივრცე, რომელიც თითქოს გამოათავისუფლეს ამ გრანტების კანონიდან, ისიც ამაში მოყვება და თუ საშუალება იქნება, ამაზედაც ვილაპარაკებთ. კი, აუცილებლად გითხავთ დღეს განათლების მინისტრს ჰქონდა ბრიფინგი ორი უნივერსიტეტის გაერთიანების
ადამიანების შესახებ გაკეთდა განცხადება და ამაზე აუცილებლად დაგისვათ კითხვას, ისე არ გაგიშვებთ, თუმცა იქამდე ამინდა რომ ამოვწუროთ ის საკითხი, რაზეც დავიწყეთ საუბარი. შიში ამუშავებს ბიძინა ივანიშვილს ახლა. ერთი არის, ნახეთ, ძალიან სტანდარტულად მოქმედებს ის არაფერი, ამის კლასიკური მაგალითი არის, როგორც ცხოვრობს ჩრდილოეთ კორეა, სადაც ყველაფერი ის მოქმედებს, რაც ახლა ბიძინა ივანიშვილს ეტაპ-ეტაპ საქართველოში შემოაქვს და ცდილობს რომ დანერგოს. რატომ? იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თუნდაც იგივე ბიზნესმენებთან შეხვედრამაც, ქუჩაში ხალხთან ხალხის ყურებამ, რომელიც არ მთავრდება და არასდროს ამთავრებს აქციებს, იგივე შაბათის აქციები იქნება ეს თუ ყოველდღიური მისვლა რუსთაველზე, ძალიან კარგად დაანახა, რომ ის საქართველოში სტაბილიზაცია ვერ შექმნა ბიძინა ივანიშვილმა. ანუ ვერ შექმნა გარემო, სადაც იქნება დამყარებული ავტოკრატია სტაბილურობის განცდით. ანუ საბოლოო ჯამში ბიძინა ივანიშვილი საკუთარ თავს კითხვას რომ უსვავს, სად არის ახლა ის, პასუხს ვერ სცემს რა არის თავად და რაც არის ის, ბოლომდე იმიტომ რომ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ მიუხედავად იმ სიძნელეებისა, წერტილი დასმული იმაზე რომ ეს არის ავტოკრატია და ამ ავტოკრატიულ რეჟიმს აღიარებენ თუნდაც ჩვენი მეზობელი ქვეყნები დასავლეთი იქნება ეს თუ აღმოსავლეთის ცივილიზებული სამყარო არავინ ამას არ აკეთებს. ახლა ბიძინა ივანიშვილი ორ ნაწილად ყოფს ჩემი აზრით ამ საკუთარ პოლიტიკას, ეს არის ერთი გრძელვადიანი პერსპექტივა, სადაც იცის რომ აუცილებლად დამარცხდება და მეორე მოკლევადიანი პერსპექტივა, სადაც უნდა რომ მოასწროს სანამ საქართველოს და კონკრეტულად მის მიმართ დასავლეთი იგივე ამერიკა უფრო მკაფიოდ გამოხატავს დაინტერესებას, მანამდე მოასწროს აქ საბოლოო დამყარება ავტოკრატიის, ანუ რას გულისხმობ? აკრძალოს პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით პრეტენზიების გამო, თქვა, ანუ არ ვიტყვი პროტესტსაც კი არ ვიტყვი, ანუ მას უნდა რომ საქართველოში პრეტენზიასაც არავინ გამოთქვამდეს. რაც არის სწორედ ამ კანონის მთავარი საფუძველი. ნახეთ, რამდენიმე ცვლილებაზე დაგისვავთ, მოდით აქცენტირებულად კითხვას და თქვენი პოზიციის გაზიარება მე ამის შემდეგ განაგრძელეთ. მაგალითად, გარე ლობიზმი ხდება სისხლის სამართლის წესით დასჯადი, ამავე დროს პირს, რომელიც დასაქმებულია ორგანიზაციაში, რომლის შემოსავლის 20%-ზე მეტი მიღებულია უცხოური ძალისგან, პოლიტიკური პარტიის წევრობა აეკრძალება 8 წლის განმავლობაში, ხოლო მეწარმე სუბიექტი ისეთი საჯარო პოლიტიკური აქტივობის განხორციელებისთვის, რომელიც არ არის დაკავშირებული მის სამეწარმეო საქმიანობასთან, 20,000-დან 40,000 ლარამდე თანხით შეიძლება დაჯარიმდეს. აი თქვენ პოლიტიკურ სტაბილიზაციის პრობლემაზე ისაუბრეთ და ამ კონტექსტში დაგისვათ, მოდით კითხვას, როგორც სulis ამ ცვლილებების კანონად ქცევა დღევანდელ პოლიტიკურ გარემოს, რომელიც ისედაც არ არის ჯანსაღი და მაინდა-მაინც არც თუ ისე კარგად გამოიყურება. ხო, აი თუ კი პოლიტიკაში წასვლა, აიკრძალებათ იგივე სამოქალაქო საზოგადოების აქტიურ პირებს და შესაბამისად მათი სახით პოლიტიკური ალტერნატივა ვერ შეიქმნება. თუ კი ვთქვათ კონკრეტულ მეწარმეებს და ბიზნესმენებს არ შეეძლებათ ხარი დაუჭირონ ნებისმიერ თუნდაც პატარა აქტივობას, რაც შეიძლება პოლიტიკასთან იყოს კავშირი. მაშინ რა მოხდება თუნდაც ქართულმა ოცნებამ ახალი არჩევნები დანიშნოს? ანუ საერთოდ აზრი ეკარგება თუ არა ახალი არჩევნების მოთხოვნას, ეს კითხვაც რომ დავსვათ. არა, ახალი არჩევნების მოთხოვნას არ ეკარგება აზრი, იმდენად რამდენადაც მას ახლავს თან ერთი ძალიან მარტივი განმარტება, რომ ეს ახალი არჩევნები აუცილებლად უნდა ჩამოტარდეს დემოკრატიულ პირობებში. სხვაგვარად ეხლა არჩევნებს ჩრდილოეთ კორეაც ატარებს, რუსეთის და ბელორუსიც, მაგრამ ამას ასე ხო აზრი არ აქვს, რომელიც რაც არის, თქვათ, უბრალოდ საჩვენებლად, რომ ვითომ დემოკრატიულობანას თამაშობს. რეალურად სწორედ ეს უნდა ბიძინა ივანიშვილი, რომ დასავლეთმა აღიაროს ის როგორც ავტოკრატია, რომელსაც გავლენა აქვს დამყარებული საქართველოზე და ყველა დეტალს და უმნიშვნელო წვრილმანსაც კი აკონტროლებს. რაც ჯერჯერობით საქართველოში ასე არ არის. აქ თქვენ რაც წაიკითხეთ იმის ჩამონათვალი მხოლოდ და მხოლოდ მეტყველებს ერთზე, ეს არის საკონტროლო გასვლა დემოკრატიაზე. უბრალოდ მან ის ამას ვერ აასრულებს, იმიტომ რომ ნათელია, რომ იგივე თუნდაც რუსთაველის პროტესტი, შაბათის პროტესტი, ადამიანები, რომლებიც ციხეში სხედან, პოლიტიკოსები, რომლებიც ამ ქვეყნიდან არ წავიდნენ მიუხედავად მათზე დიდი ზეწოლისა, არ გაურიგდნენ ბიძინა ივანიშვილს, არ მივიდნენ მასთან სათანამშრომლოდ, ეს იძლევა იმის გარანტიას, რომ ბიძინა ივანიშვილის ეს შემოგდებული ახალი კანონიც ბოლომდე ვერ იმუშავებს. თუმცა ყველამ ძალიან კარგად უნდა გავიაზროთ ერთი რამ, მაგალითად თუ არ ვწდები არა, რაც დაიწერა უკვე ამას ჯერთი წაკითხვა უნდა ზუსტად როგორ იმუშავებს, თქვათ უკანა პერიოდითაც იმუშავებს თუ არა, მე უბრალოდ არ მithქვამს ჟურნალისტები, იმიტომ რომ პოლიტიკაში ადამიანების შესვლის ერთ-ერთი წინაპირობა არის სამოქალაქო სექტორი,
ჟურნალისტიკა ხო აქტიური ადამიანები მოდიან პოლიტიკაში და თუ კი რომელიმე ჟურნალისტ რომელიც მუშაობდა ამა თუ იმ ორგანიზაციაში რომელმაც 20%-ზე მეტი თქვა იმის სახით მიიღო ან შემოწირულობის ან კიდევ რაღაც ასეთი დახმარების სახით მიიღო ის პოლიტიკაში ვეღარ მოვა. ძალა რომ კონდეს მაშინ შავა პაპუაშვილსაც უნდა შეეხოს ეს ნახოთ როგორ ამუშავებენ ეს არის მათთვის ძალიან მარტივია ეს ამუშავონ ისე როგორც უნდათ აუცილებლად მოძებნიან შესაძლებლობას სადაც ის აცდება ქართულ ოცნების წარმომადგენლებს და არ აცდება სხვა მასია აი მაგალითად იგივე როდესაც ლაპარაკობენ ახლა დებატებზე რას ამბობენ რომ ჩვენ ვისაც ვიტყვით იმათთან უნდა ვიდებატოთ ანუ ამასაც ავტოკრატიულ ფორმას აძლევენ ანუ ის კი არა რომ დებატები რას ნიშნავს დებატები არის თავისუფალი ქმედება დემოკრატიული ქმედება სადაც ყველამ ყველასთან უნდა ილაპარაკოს და ეს გეუბნება რომ მე გადავწყვეტ ვინ არის ღირსი იმის რომ დებატებში დაჯდეს ჩვენთან ერთად დებატებამდე მივალთ და პოლიტიკურ საკითხებს ჩვენ ისევ დაუბრუნდებით იქამდე აი ცვლილებები კიდევ ერთი ცვლილება უფრო სწორად რის შესახებაც დღეს დილით გახდა ცნობილი მკვეთრი გადასვლა კი გამოგვდის მაგრამ მოდით მაინც განათლების რეფორმაზე გადავინაცვლოთ მოისმენთ ალბათ საქართველოს განათლების მეცნიერების და ახალგაზრდობის მინისტრს ჰქონდა დღეს დილით პრესკონფერენცია გივი მიქანაძის განცხადებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის გაერთიანების შესახებ არის გაწყვეტილება მიღებული. მარტივად გითხავთ, განათლების სისტემის რეფორმა რამდენად პასუხობს არსებულ გამოწვევებს და რა გონიათ ახალი ნაბიჯების რეალური მიზანი? კიდევ ერთხელ ეს არ არის რეფორმა და ეს არის დეფორმა, იმიტომ რომ ეს არაძლევს ფორმას, პირიქით ამ ფორმის დაკარგვა ეს და აქ ახალი არაფერია, აქ ისევ ლაპარაკია, აი დღევანდელ შეხვედრაზე მაგალითად არ უხსენებია, რას ნიშნავს ერთი ფაკულტეტი ერთ ქალაქში. რეალურად ახლა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და ტექნიკური უნივერსიტეტის გაერთიანება ამის სრულიად სხვაგვარად შემოთავაზებული ფორმაა. ანუ რას ნიშნავს? მათ ილაპარაკეს არა მისი უარყოფითი ფორმებიდან, ანუ თითქოს ილაპარაკეს დადებითიდან, რომ ისინი რაღაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს რომელიც არის იდეა ქართული საქართველოს უნივერსიტეტის ამას აძლიერებენ ეს ასე არ არის რეალურად ისინი ამცირებენ იმას რაც აქამდეც ამბობენ ანუ მაგალითად დავიღოთ იურიდიული ფაკულტეტი თუ კი ეს ორი უნივერსიტეტი ერთმანეთს შეერწყმება აღმოჩნდება რომ იქნება საქართველოში თბილისში ერთი იურიდიული ფაკულტეტი ანუ კითხვეს მათ რომ არ ამცირებენ პროფესორ მასწავლებლებს არ ამცირებენ სტუდენტთა მიღების წესებს მაგრამ ეს არის ქართული ანდაზა ხო ფიცი წამს ბოლო მაკვირებს ანუ რას ნიშნავს იგივე თუნდაც მაგალითად 2026-27 წლის ბიუჯეტი რაც უკვე დამტკიცებულია არსად ჩანს რომ დაფინანსება რომლითაც უნდა დააფინანსონ ადამიანები რომლებიც სახელმწიფო უნივერსიტეტში სტუდენტები ხდებიან ასეთი არის ყოველ წელს სადღაც 24000 ადამიანი ამ 24000 ადამიანის დაფინანსების თანხები არ ჩანს რაც მეტყველებს იმაზე რომ აუცილებლად შემცირდება სტუდენტთა რაოდენობა. ანუ მე იმის თქმა მინდა რომ აქ რეალურად გივი მიქანაძეს არაფერი ახალი თქვამს პირიქით, ბევრი ტყუილები თქვა, იმიტომ რომ არავისთან შეხვედრები არ ჩატარებულა, ხოლო ის რაცაც აკეთებდნენ თითქოს მოჩვენებითად რომ რექტორებს ხდებოდნენ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ის შინაარსები, რადგანაც იქ იყო ლაპარაკი და ეს არის სრული ტყუილი. არანაირი კვლევა უმაღლესი განათლების სისტემის არ ჩაუტარებიათ. დაარტყეს მაგალითად გეტყვით, მე გეტყვით ერთ რამეს, ახლა ვინც ბაღში ბავშვი უნდა მიიყვანოს, იმათ აუცილებლად პრობლემა შეექმნებათ. რატომ? იმიტომ რომ 6 წლის ადამიანები, რომლებიც 15 სექტემბრის მერე არიან დაბადებულები, გაისად სკოლაში ვერ სწავლენ. რაც გამოიწვევს იმას, რომ ისინი უნდა დარჩნენ ბაგაბაღებში, ხო ისევ? ანუ არ გამოთავისუფლდება ისედაც მძიმე სიტუაციაში მყოფი ბავშვებისთვის, მაგალითად მე დიდი ღომში ვცხოვრობ და დიდი ღომში ყოველთვის პრობლემაა ბაღში მოახვედრო ადამიანი. ისე როგორც სკოლაა კატასტროფა, როდესაც ამბობენ რომ ეს იქნება 11 წლიანი რეალურად სკოლა ხდება 10 წლიანი მეგობრებო მე 11 წელი აღარ არის საშუალო განათლების მიღების ეტაპი ეს არის რაღაც მოგონილი თითქოს უნივერსიტეტის მოსამზადებელი ეგრეთ წოდებული აბიტური რომელიც იქნება სრულიად არაფერი და ის არ მოგცემთ განათლებას ანუ რეალურად სკოლა ხდება 10 წლიანი და ეს ისედაც პრობლემების ქვეშ მყოფი ადამიანების წარუმატებლობას გამოიწვევს რასაც ასევე ნახეთ არ ილაპარაკა ასევე უნივერსიტეტში 3 წლიან და 1 წლიან სტანდარტზე გადასვლა, იმიტომ რომ ამ რაღაცებზე საუბარს მოყვა არა მხოლოდ საქართველოში, არამედ საერთაშორისო მასშტაბითაც წარმატებული უნივერსიტეტების პროფესორებმა და ამ საქმის ძალიან კარგმა სპეციალისტებმა ანგრევენ, მოდით რა და პირდაპირ კავშირშია ეს ყველაფერი ერთმანეთთან და ყველაფერი ემსახურება იზოლაციას. სავარაუდოდ ვიხილავთ პრესკონფერენციას. დიახ.
კეთილი, ბატონო, ბევრი დრო არ დაგვრჩა, ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და პრობლემურ საკითხზე საუბრობთ, მინდა რომ ისევ პოლიტიკურ თემატიკას დაუბრუნდეთ, რადგან არის საკითხები, რაც პოლიტიკოსთა შეფასებას მოითხოვს და არ მინდა რომ ყურადღების მიღმა დაგრჩეს. აი თქვენ დებატებზე საუბრობთ რამდენიმე წუთის წინ, ვიდრე განათლების რეფორმაზე გადავიდოდით, ამიტომ ამ თემას მინდა დაუბრუნდეთ. კონსტიტუციურ წესრიგს და ხელისუფლების ლეგიტიმურობას უნდა აღიარებდნენ ისინი, ვისთანაც დებატებში დავსხდები თუ ასეთ განმარტებას ვისმენთ ქართულ ოცნებაში. რა არის თქვენი პასუხი, რომ ოცნებასთან დებატებში შესასვლელად ჯერ მათი ლეგიტიმურობის აღიარება საჭირო და მეორე მხრივ რა ტიპის დებატებს მივიღებთ თქვენი აზრით, როცა საქმე ეხება კობახიძის მიერ გაშღერებულ ამ ინიციატივას? კი, დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამას მივყავართ ძალიან კარგ ანალიზამდე, რას გულისხმობ. თავი პრობლემა ბიძინა ივანიშვილის არის ლეგიტიმაციის ვერ მოპოვება, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ. ამიტომ ის ყოველთვის ახლა არის ერთადერთი ძიებაში და მათ შორის ყველა ის კანონი, რომელზედაც ვილაპარაკეთ, ამასაც ემსახურება ყველა თვალსაზრისით, იქაც თუნდაც იგივე ამ გრანტების კანონთან დაკავშირებით ეს მარცვალიც არის ჩადებული, პოლიტიკოსებად მხოლოდ და მხოლოდ დატოვებენ იმას და შეიძლება დარჩენა მხოლოდ და მხოლოდ იმას, ვინც მონაპარაკებებში შევა ბიძინა ივანიშვილთან და აღიარებს მის ლეგიტიმაციას. ახლაც ეს საუბრისა და დებატების ფორმატი შემოთავაზებულია მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ მიიღონ ლეგიტიმაცია, ანუ რეალურად კონსტიტუციური წესრიგი საქართველოში დაანგრია ბიძინა ივანიშვილის რუსულმა რეჟიმმა 2024 წლის არჩევნების მოპარვით და შემდგომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის კონსტიტუციაში ჩანაწერი, რომელიც გვაქვს ჩვენ, რომ ყველაფერი უნდა ემსახურებოდეს საქართველოს დასავლურ სტრუქტურებში ევროინტეგრაციას. მოკლედ და ეს ევროინტეგრაცია 28 ნოემბერს პირდაპირი განცხადების წესით გააუქმა და ამის შედეგებს ჩვენ უკვე ხედავთ და ვიღებთ ყველა გადაწყვეტილებაში, გუშინ მიღებულ გადაწყვეტილებაშიც ევროკავშირში, სადაც თვალნათლივ ჩანს, რომ ერთადერთი წინაღობა იმის, რომ ახლა ჩვენ არსად აღარ მოიხსენიებით, არის ბიძინა ივანიშვილი და რუსული რეჟიმი, იმიტომ რომ ღიად აღიარებენ, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, ბიძინა ივანიშვილს არა ქართველ პოლიტიკოსად, არამედ რუს პოლიტიკოსად. ბიძინა ივანიშვილის მთავარი პრობლემა გახლავთ ის, რომ ის არ არის სუვერენი. ის ავტოკრატიაშიც არ არის სუვერენი და ის წარმოადგენს პუტინის ხელდასმულ პოლიტიკოს საქართველოში და ის აკეთებს არა ქართულ პოლიტიკას დაუშვათ, ხო შეიძლება მაგალითად იგივე ჩრდილოეთ კორეის, ირანის სისტემები არის რეჟიმები ავტოკრატია, რა ვიცი და არის სუვერენული ავტოკრატები. დავამთავრებ ამას ძალიან გთხოვთ, ეს არის რუსული პოლიტიკის გამტარებელი. ის ემსახურება რუსული პოლიტიკის გატარებას საქართველოში და ამის ძალიან კაფიო მაგალითი არის ის რაც ხდება ახლა აფხაზეთის ტერიტორიაზე, როდესაც აფხაზეთში რეალურად მიდის აფხაზეთის აღიარების პროცესი, ასე ვთქვათ, რას გულისხმობ, იცით, ეკონომიკურ აფხაზეთი ახლა, უბრალოდ რუსეთი ახლა ცდილობს აფხაზეთს მიანიჭოს რაღაც ეკონომიკური ფუნქციები, რომელიც უნდა გახდეს მერე მისი აღიარების წინაპირობა და ამაზე ერთი სიტყვაც არ არის. ნათქვამი რატომ? იმიტომ რომ ჩვენ დავკარგეთ ყველაზე მნიშვნელოვანი მხარდაჭერი. ბიძინა ივანიშვილის რუსული პოლიტიკის გამო ამერიკის შეერთებული შტატები აღარ არის ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი და ეს იყო ერთ-ერთი მთავარი გარანტი იმის, რომ აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის არაღიარების პოლიტიკა იყო შეჩერებული. ამაზე არავინ მუშაობს, არავის უთქვამს არაფერი ის რაც ხდება ახლა აფხაზეთში. დებატებამდეც მივიდეთ და ამით უნდა დაგემშვიდობოთ კიდეც საბოლჯამში როგორ ფიქრობთ რა თემების გამოტანა უნდა ქართულ ოცნებას სადებატოთ და რატომ მინდა რომ ეს კითხოთ არის მოსაზრება რომ სახელმწიფო პარტია შეიძლება დისკუსიის გასახსნელად ემზადებოდეს ისეთ აქამდე ტაბუდადებულ საკითხებზე როგორც არის მაგალითად საერთოდ გვინდა თუ არა ევროკავშირი და ნატო და არ ვიცი ხომ არ ჯობს უბლოკო სტატუსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ამ ტიპის თემებს გულისხმობ. რამდენად საფუძვლიანი შეიძლება იყოს ეს მოსაზრება? დიდი მადლობა, ძალიან სწორი მიგნება ეს და ამაზე აუცილებლად საფიქრალია და სწორი კითხვაა ეს, რა თქმა უნდა. ამ დებატებში დასხდებიან ისეთი პროქსი ვითომ ოპოზიციური პარტიები ქართული ოცნებისთვის, როგორც ბევრი ვიცით ჩვენ და მაგალითად ხალხის ძალას შემდეგ არიან ხო რაღაცა ჯგუფები, რომლებიც ახლაც უკვე აყენებენ ამ წინადადებას, რომ ამოიღონ კონსტიტუციიდან ის მუხლი, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს
საგარეო პოლიტიკური კურსის გადახვევას. კი, ნამდვილად ასეა. აქ რა თქმა უნდა, ბიძინა ივანიშვილის ეს არ ჭირდება არც დემოკრატიის აღსადგენად, იმიტომ რომ რეალურად მას დემოკრატია უბრალოდ მტრად მიაჩნია. ეს არის აი სწორედაც სწორი მიგნება, სწორედაც არის ერთადერთი რისთვისაც ეს ჭირდება წინა პლანზე წამოწიოს ისეთ თემები, რომელიც მისი პირიდან არ უნდა გაჟღერდეს. ქართულმა ოცნებამ არ უნდა თქვა ეს და ეს უნდა შემოთავაზოს სხვას და ამას რაღაც დემოკრატიული პრინციპის საფუძველზე მიღებული გადაწყვეტილების ფორმა უნდა მისცეს. კი, ნამდვილად წამოვა ასეთ თემები, მათ შორის მადლობა. პირიქით, დიდი მადლობა ეთერისთვის. ბატონო, იმისთვის რომ მოხვედით და უპასუხეთ ჩვენს კითხვებს. ვანო წერეთელი იყო დღეისთვის ბოლო სტუმარი ნიუსრომში, შესაბამისად აქ ასრულებთ მუშაობას, თუმცა დღეს ხუთშაბათია, ამიტომ საღამოს თავისუფალ სტუდიაში შევხვდებით ერთმანეთს, ასე რომ დროებით.